თავდაცვის სამინისტროს ახალი მაღალჩინოსნების ვინაობა უკვე ცნობილია. ცოტა ხნის წინ დიმიტრი შაშკინმა თანამშრომლებს საკადრო ცვლილებები გააცნო. მინისტრის პირველი მოადგილე აკაკი სეფერთელაძე იქნება. ის შაშკინის მოადგილე იყო განათლების სამინისტროშიც. თავდაცვის მინისტრის მოადგილეები ასევე იქნებიან: დათა, ახალაია, შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი, აგრეთვე მაია სიფრაშვილი და დავით ნარდაია. სიფრაშვილი მანამდე საშჯელ ახსრულების დეპარტამენტში შაშკინის ხელმძღვანელობის დროს მისი მრჩეველი იყო. ნარდაია კი თავდაცვის სამინისტროს ეროვნული თავდაცვის აკადემიას ხელმძღვანელობდა. ცნობილია გაერთიანებული შტაბის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ვინაობაც. ამ პოსტს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის უკვე ყოფილი მოადგილე სოსო თოფურიძე დაიკავებს. თავდაცვის სამინისტროს ადმინისტრაციას კი გენრიეტა მუმლაძე უხელმძღვანელებს. და კიდევ ერთი საკადრო ცვლილება: შოთა უტიაშვილი პრემიერ-მინისტრის აპარატში იმუშავებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი ამ ინფორმაციას უკვე ადასტურებს, თუმცა მან ჯერ ისევ არ იცის კონკრეტულად რა თანამდებობას დაიკავებს. მერაბიშვილის აპარატში სტრუქტურის ჩამოყალიბება 2 დღეში უნდა დასრულდეს და აპარატის სრული შემადგენლობა სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი. შეგახსენებთ, რომ პოსტიდან წასვლის შესახებ განცხადება შოთა უტიაშვილმა მას შემდეგ დაწერა, რაც შინაგან საქმეთა მინისტრად ბაჩო ახალაია დაინიშნა. შეიძლება არ არის ცნობილი, არა, რომ ამ შემთხვევაში დავისწრებ შეგახსენებთ. სტრუქტურა ჩამოყალიბდა.